რამდენად უსაფრთხოა დედაქალაქში დარჩენა და ხომ არ არის კიდევ დაკარგული ცხოველი, რომელსაც ზოოპარკის ადმინისტრაცია ეძებს. ეს ჩვენს ქვეყანაში დღის მთავარი თემა. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელი გუშინ გამართულ ბრიფინგზე ირწმუნებოდა, რომ ზოოპარკიდან გაქცეული ცხოველების მხრიდან მოსახლეობა საფრთხე აღარ ემუქრებოდა, დღეს თბილისში ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიაზე ვეფხმა ადამიანი დაგლიჯა. არასწორი ინფორმაციის გავრცელების გამო პრემიერ-მინისტრმა მოსახლეობას ბოდიში მოუხადა, თუმცა ხელი ზოოპარკის ადმინისტრაციის გაიშვირა. ყოფილი აბრეშუმის ქარხნის საწყობში ზოოპარკიდან გაქცეულმა ვეფხმა ახალგაზრდა მამაკაცი დაგლიჯა. გავრცელებული ინფორმაციით შემთხვევის დროს საწყობში სამი პირი იმყოფებოდა, თუმცა ორმა გამოსვლა მოასწრო. ამ დროისათვის მტაცებელი ლიკვიდირებულია. ფაქტთან დაკავშირებით მთავარმა პროკურატურამ სამსახურეობრივი გულგრილობის მუხლით სისხლის სამართლის საქმე აღძრა. შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრიც. იყო ერთი ადამიანი დაგლეჯილი, აღმოჩნდა, რომ ვეფხვის მიერ იყო დაგლეჯილი. აქედანვე უგონო მდგომარეობაში იყო და როგორც გვასწრებს გარდაიცვალა. დაიღუპა ეს ადამიანი. გვიდოდა ეს ვეფხვის დაძინება, მაგრამ სამწუხაროდ აგრესიული იყო და თავდასხმაზე წამოვიდა და სამწუხაროდ ლიკვიდაცია მოხდა ვეფხვის. ჩვენ რა ინფორმაციაც ჰქონდა, არ უნდა ყოფილიყო აღარც ერთი ცოცხალი ცხოველი დაკარგული. სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელი გუშინ გამართულ ბრიფინგზე ირწმუნებოდა, რომ ცხოველების მხრიდან მოსახლეობა საფრთხე აღარ ემუქრებოდა, ვინაიდან მათი ნაწილი ლიკვიდირებული, ზოოპარკში დაბრუნებული ან გარდაცვლილი იყო. ჯანელიძის განმარტებით იგი ზოოპარკის ადმინისტრაციის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას ეყრდნობოდა. გუშინ გავრცელდა ზოოპარკის ადმინისტრაციის მხრიდან ინფორმაცია, დღეს ეს ინფორმაცია გადამოწვდა და დადასტურდა, რომ ყველა ცხოველი, რომელიც გაიქცა ზოოპარკის ტერიტორიიდან, რომელიც დაიკარგა უპროსტურად ზოოპარკის ტერიტორიიდან, ან დაბრუნებულია ზოოპარკის ვოლიერებში, ან არის ნაპოვნი დამხჭვალი წყალში, ან არის ლიკვიდირებული. ესე იგი, ასე რომ მოსახლეობის საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ ამ ეტაპისთვის ცხოველების მხრიდან, მტაცებელი ცხოველების მხრიდან მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. მინდია ჯანელიძის განცხადების მიუხედავად, ჯერ კიდევ გუშინ თბილისის ზოოპარკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ერთ-ერთი ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში აცხადებდა, რომ იძებნებოდა ვეფხვი, დათვი და აფთარი. გუშინდელი და დღევანდელი დღის განმავლობაში ფაქტიურად ყველა ცხოველი ვიპოვნეთ და ამჟამად ვეძებთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ვეფხს, ერთ დათვს და ერთ ზოლებიან აფთარს. ფაქტს გამოიხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელმაც საზოგადოებას არასწორად გავრცელებული ინფორმაციის გამო ბოდიში მოუხადა, თუმცა აქვე განმარტა, რომ მთავრობა ზოოპარკის ადმინისტრაციის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას დაეყრდნო. საზოგადოებას ბოდიში მოუხადო ამ არასწორი ინფორმაციის გავრცელებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეს ინფორმაცია ეყრდნობოდა ზოოპარკის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას და წყარო იყო ზოოპარკის ადმინისტრაციათ, მიუხედავად იმისა, თუ რა ინფორმაციას მოვისმენთ ჩვენ ზოოპარკის დირექტორისგან, მე მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა დავწმუნდეთ, თუ რამდენი ცხოველი არის გარდაცვლილი, რამდენი არის ნაპოვნი და ასე შემდეგ. საქართველოს პროკურატურამ მდინარე ვერეცხეობაში სამშენებლო სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესების შესაძლო დარღვევის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ფაქტთან დაკავშირებით მოკვლევა საწარმოებს შინაგან საქმეთა სამინისტროს.